ქალაქ მარნეულში აღმაშენებლის ქუჩაზე მდებარე მდინარე ალგეთის ნაპირსამაგრის სამუშაოები რამდენიმე დღეში დაიწყება. ამის შესახებ მარნეულის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსმა ვულგარ მამედოვმა კომენტარი გააკეთა. მისი თქმით, არხის რეაბილიტაციისთვის 97.340 ლარია გამოყოფილი. ქალაქ მარნეულში აღმაშენებლის ქუჩაზე მდინარე ალგეთთან ნაპირსამაგრის სამუშაოები შესასრულებლად 97.340 ლარი იქნა დამატებული, რომელიც მოგახსენებთ, რომ ამ სამუშაოს შესაბამის საპროექტო სახარჯის აღრიცხვა დოკუმენტაცია ზად არის. ანუ შესაბამისად ბიუჯეტი დავამტკიცებთ და იქით გვირაში ამ სამუშაოს ტენდერი გამოცხადებული იქნება მუნიციპალიტეტის მიერ.